საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით პირველ რიგში ყველას. დღეს არის სამშაბათი დღე, 9:30-საც უკვე გადასცდა, რაც რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში სტარტს იღებს საქართველოს ეროვნული ლატარია ლოტო 642 და კიდევ ერთი შანსი იმისა, რომ მოვარტყათ ერთობლივი ძალებით იღბალს მიზანში. მით უმეტეს თანხები ნამდვილად ძალიან მიმზიდველია, ძალიან მომნუსხველი და სოლიდური და მოდი პირდაპირ კიდევ ერთხელ მართალია მაყურებელი თვალნათლივ ხედავს ძალიან მკაფიოდ, მაგრამ კიდევ გავაჟღერებ, რომ ჩვენი ჯეკპოტი შეადგენს 1 926 755 ლარს, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად მან მიუკაკუნა უკვე 2 მილიონს და ის შესაძლებელია სწორედ დღეს გათამაშების ფარგლებში ერთ-ერთი თქვენგანის გახდეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე მოხდება კიდეც. მეორე საპრიზო კატეგორიაში საკმაოდ კარგი თანხა მოგვიგროვდა, 88 000 ლარს გასცდა უკვე. დღეს არის 731 ტირაჟი და მე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ და ფეხაკრებით ახლა ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან, რა თქმა უნდა, გადავინაცვლებ, დავაჭერ მას ხელს იმისთვის, რომ ავახმაუროთ ჩვენი ლოტოტრონი მანამდე კი ყველას, რა თქმა უნდა, წარმატება მინდა გისურვოთ ადამიანებს, ვინც შეიძინეთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ლოტო 642-ის ბილეთები, შეავსეთ საცურველი რიცხვები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იმ იმედებს და ჩვენს მოლოდინებს არ გაგვიცრუებს დღეს ციფრთა კომბინაცია. 3, 2, 1 და ჩამოვყარეთ მომგებიანი ბურთები. ვნახოთ, რომელი იქნება პირველი ფერი, პირველი ციფრი, რომელიც გახსნის კომბინაციას და აი ისიც, მწვანე ფერი შემოგვთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა 29. 29-ით დავიწყეთ და გავაგრძელეთ. ამჯერად უკვე ჩვენთან მოგორდა მომგებიანი ბურთი 14. ვნახოთ უკვე ველით მესამე მომგებიან ბურთს, რომელიც ასევე ადგილზეა და ის გახლავთ ხუთი რიცხვი. დაველოდოთ აბა მეოთხე მომგებიანი ბურთი რა იქნება, რა იქნება, რა იქნება და აი ისიც 33 მოგორდა ამ შემთხვევაში ჩვენთან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენს მიერ შევსებული რიცხვები თანხვედრაშია იმ ბურთებთან და მომგებიან ციფრებთან, რომელსაც ლოტოტრონი გვთავაზობს. 38 გახლავთ კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი და ამასობაში მეექვსე მომგებიანი ბურთიც უკვე ადგილზეა, ის გახლავთ 9. მეექვსე მომგებიანი ბურთი მნიშვნელოვანია, ჯეკპოტის გასათამაშებლად და ბონუს რიცხვი უკვე გახლავთ 17. ტრადიცია არ დავარღვიოთ, კიდევ ერთხელ მოდით ერთად გადავიმეოროთ დღევანდელი მომგებიანი ბურთები. დავიწყოთ 29-ით, გავაგრძელოთ 14-ით, 5, 33, 38, 9 და ბონუს რიცხვი გახლავთ 17. მე ყველას, რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებას. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენს ოჯახებში ახლა ჟრიამულია მხიარულება და თანხვედრაში არის დღევანდელ ჩვენს ციფრთა კომბინაციასთან. შედეგები ძალიან მალე, რა თქმა უნდა, ჩემგან ხელმარცხნივ, აი ამ ტერიტორიაზე სადღაც აუცილებლად გამოჩნდება. მანამდე კი, უნდა შეგახსენოთ, რა თქმა უნდა, პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც გახლავთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ლოტო 642-ის ბილეთის შეძენა და ხშირ შემთხვევაში უკვე წარმატებული ადამიანები და გამოცდილები გვირჩევენ ხოლმე, რომ ეს უნდა იყოს და მას უნდა ქონდეს სტაბილური სახე იმისთვის, რომ ერთ დღეს იღბალი თქვენც გეწვიათ და შეგიძლიათ ასევე ეწვიოთ, აქვე გეტყვით ამასაც, საქართველოს ეროვნული ლატარიის საიტ www.loto.g და ციფრულ სამყაროში შეავსოთ უკვე თქვენთვის სასურველი ციფრთა კომბინაცია. შედეგები შეგვიძლია უკვე რომ ამასობაში გავუზიაროთ ჩვენს ტელემაყურებელს. ესე იგი, გათამაშდა მესამე საპრიზო კატეგორია 2631 ლარი, რომელიც გაიყო სამმა ადამიანმა და მოგება ბილეთზე შეადგენს 877 ლარს. მეოთხე საპრიზო კატეგორიაც გათამაშდა 1820 ლარი, მოიგო ოთხმა ადამიანმა და 455 ლარს შეადგენს მოგება ბილეთზე. მე გამარჯვებულებს მინდა რომ წარმატება ვუსურვო და შევხვდებით კიდევ, რა თქმა უნდა, პარასკევს ძალიან მალე ერთმანეთს, ბედნიერი საღამო დღეს და გისურვებთ იღბალს იგებს ის, ვინც თამაშობს და მოგება შეუძლია ყველას, ეს ყოველთვის გახსოვდეთ დროებით.